მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ვითამაშებთ Fortnite-ს. ხო, დღეს Fortnite-ს ვუწყობთ. სქუადებს ერთხელს. სქუადებს ვითამაშებთ ზუსტად და ერთხელს. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ბატონო ანრი, რამდენ ლაიქზე უნდა ავიდეს ეს ვიდეო? ეს ვიდეო მინიმუმ უნდა ავიდეს 10 ლაიქს. კარგია. ჩვენიანი გავიდა. არა უშავს. თან თან თან. ეი, ჩეკვეს ბიჭი. მეგობრებო, თუ კარგად ვერ ვითამაშე, ესე იგი პინგი მაქვს რა, რო იცოდეთ მაინც. ეკრანზე ხედავ კარგად. 78 პინგი მაქვს, FPS კი 90. წევა. ჩავიდეთ აი აქ. დიახ. აგრევე ფაითები. აგრევე თამაშობს კუჭა. მეგობრებო, ჩვენ ამასთანავე ჩვენ ვეჯიბრებით ქილებში რა, თამაშის ბოლოს ვინც უფრო ბევრი ქილით დაასრულებს, ისაა გამარჯვებული. დიახ, დიახ. და რაღაც ლაგები აქვს, ხო არ ვცდები. ოპ, მომთა, ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. ქარ მომენტებში რატომღაც ჭირდა. ნუ ჩემთანაც ლაგები მოდი, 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 ჩემთან, ჩემთან, მოდი, მოდი, ჩემთან, ჩემთან, მაინც აი ის თუ შილდისა. ორი HP. ოპა, მე ლუთი არ მაქვს ვაფშე ძმა. ეს ავიღოთ. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. არ დაგავიწყდეთ შეგახსენებთ. მე მაქვს იგერ შატგანი მომიჩნდა. კაცი? პინგვინია. პინგვინი ჩემია. მეგობრებო, დღეს კაროჩე ამ პინგვინით კაცს მაინც მოვკლა. ვცდები რომ ამ პინგვინით ტიპი მოვკლა. გავაძრო სახის ძვალი. კაცო მე ხოძე ვარ რა, შოტგანი მაქვს, SMG მაქვს. ხო, მეც. ა წამოხარ ხარ. ვდივარ. არ გადამაგდო. ოი პე ხა გავუფრინე. მოსროდა. რა? შოტგანი გავარტყე, მერე პისტოლეტი და ვერ მოვკალი. სისულელე ყოფილა ეს პისტოლეტი. კაცი მოვიდა. აი ეს პინგვინი კაცმა გრავ ათი ვაფშე სხვა განმეცნოლა. კაცი. მეგობრებო, პინგის მიხედვით კარგად ვთამაშობ მგონი რა. ო კაცი, რამდენი არიან? პინგვინი რანაირად ავაცილე რო იცოდე? იმენა, სახლთან ახლოს ხო ვარ რა პინგვინი. ვა! ხალხი ყავს, მოვდივარ, მოვდივარ, შილდებს დავლევ და მოვდივარ. ძალიან ლოუ ვარ. მეც მეგობრებო რაღაცას ვიზამთ. კიდე. მოკლეს, არა უშავს. არა უშავს. რადგან ეს ხელი ძალიან მალევე დავასრულეთ, მოდით ერთი ხელით დავამატოთ, მეთანხმები ანრი? Yes, play again. წავედი, არა უშავს, არა უშავს, ეს გახურება იყო დღეს პირველად შევედით. და გახურებისთვის საკმაოდ კარგი იყო. კი დაგპირდით პინგვინზე კაცს მოვკლავ მეთქი, მაგრამ ავაცილე. მეგობრებო, მე ცოტა იმას დავუწევ გრაფიკებს, რომ ლაგავს. მედიუმზე დავაყენებ ყველაფერს. მოდი მე. გრაფიკებს ავუწევ ბოლომდე როგორც შეიძლება ჩემს კომპიუტერს. მეგობრებო, რო დაირედება, აა ხო, დაირედა უკვე. აი, დაირედა. და თუ გინდათ მეგობრებო, სეტაპის ფოტო დავდო, განხილვა და მიწერეთ კომენტარებში. აუცილებლად გადავიღებთ კიდე სხვა თამაშს, The Forest, Euro Trucks, GTA-ს, ყველაფერს გადავიღებთ. ნელ-ნელა. ჩვენ შევიდეთ აი აქ. და თანამშრომლობა მედიუმი, ეპიკი. ეპიკი, ეპიკი. ეპიკი. მეგობრებო, როგორც იცით, ვიდეოს რო ვიღებ, FPS-ი ვარდება ძაბლა. ეგ ბუნებრივია. ყველაფერი დავაყენე FP, ანუ ეპიკზე რა. და თავი კონსოლზე და ძალიან კარგად ვიტევ. მე მედიუმზე დავაყენე ყველაფერი და მაქვს რაღაც 50 რაღაც 60 FPS მაქვს ამ წუთისათვის, ეს რა ქვია? მე მაქვს 50-ის 80-ზე ადის რაღაც. არ გაუჭირდეს. კარგად ითამაშე. მედიუმზე დავაყენე ყველაფერი. მეგობრებო, ანუ რამე თუ იცით, პინგის დადროპვა როგორ არის, დაბლა უნდა იცეს, გასწავლით რა. კომენტარებში წერით. ეს ხელი. წინა ხელში რამდენი ქილი ქონდა მგონი ვერ მოვიგო, არ მახსოვს. აი ახ დაგვავიწყდა რა უშავს ამ ხელიდან დავიწყოთ. კაცი მყავს. მომყალი. ეს დავნოკე ერთი. ჯერჯერობით ერთით ერთი. ავიღოთ შილდი. კაცი შემოვიდა ხო? ო, დამთხელა გამიჭება. ეს ამას ტერმინატორის სკინი აქვს, საკმაოდ ბოტია. იარაღი მე რა იყო ორი დღე. და მეორე არის დაკო, დაკო და მაჯაბა. ორი არა ალბათ ესენი ერთმანეთს წონებენ ერთ მეგრეს კიდევ. მეგობრებო, მე მაგალითად არ მომწონს განახლება, რომ ანუ ის მაპები რო ამოიგეს ოაზისი და ის რა მწვანე მაპი რო იყო. ეს დებილობა მაპია ეს რა. თავი გავწიროთ. კარგია ორი ქილი მაქვს. აი, აი, კაცი. ძალიან დავანოუნე, საწყალი. ვარა, არა უშავს. ისე ძალიან მაგარად დავანოუნე, მეგობრებო. ეს შატგანი რომელსაც აი ამ ამას ეკავა ძალიან კარგია შუაში. აუ, ჩემი ანის გამო მოვკვდი რა, წინ დამის გადავიღარ გავიქეცი. სამი ქილი მაქვს მე უკვე. მე ის არ მოკვდება. მე მგონი ერთი ქილი მაქვს. ჯერ. ერთი ქილი მაქვს შენ, ორი, ორი ქილი მქონია. ანდრე იცადია რომ არ მოკვდე. არ მეგობრებო, ეს დავიგებ. ძალიან უჭედავს კარებში ვერ შევდი, ვერ ტერმინატორის სკინი. მეგობრებო, როგორც ჩემი აზრით, Fortnite-ს მოუმატეს ინტერნეტის ისა. უფრო მეტი ინტერნეტი სჭირდება, რაც სჭირდებოდა ალბათ. ადრე არ მიჭერდა 23 ძალიან. ახლა მიჭერდა ძალიან დავანოუნე. ახლა SMG მაქვს. ერთ ცალი ლეგენდარი რა. და ძალიან არ მომწონს რომ ეს ლეგენდარი ყუთებია. ო! არა. არ მოკვდება ფიჭები. არა, ვერ მოვკალი. ვაიმე უკნიდან მოიყვე. ძალიან ცუდად ვთამაშობ, ძალიან ცუდად. კაი, ახლა კაროჩე ერთად ვირბინოთ რა, თორე რამხელა გაუჭედა. ერთად უნდა ვირბინოთ, ან როგორც სხვაგან იმედია ის არ მოკვდება. იმედი მაქვს, იმედი. შეხვეწები და ო, რა საკეთე დებილია. შეხვეწებია და მოდი რბის რამდენი პლეტ. თქვენს ძალიან კარგი. მე ერთი, შენ ორი. მოდი. მეგობრებო, დღევანდელ ვიდეო მორჩა რა და შემდეგ ვიდეოს უფრო ხანგრძლივს გადავიღებთ. ლობიში გავიდეთ და დავემშვიდობოთ. რადგან მაგარი ბანძინტები გვაქვს და საღამო რომ მოდის სჭირდავს და ნახვამდის.